საერთაშორისო მშრომელთა დღე. საქართველოში ეს დღე არ აღინიშნებოდა, აღინიშნებოდა კომუნისტების დროს, მაგრამ ეს იყო რაღაც დამახინჯებული ფორმა, შინაარსისგან დაცული, უბრალოდ რაღაც დემონსტრაცია. მაგრამ დღეს არის პირველად, როდესაც სტუდენტები, ახალგაზრდები, მშრომელები გაერთიანდნენ ყველა, რათა დაამართონ ის მონური რეჟიმი, რასაც გვთავაზობს შრომის კოდექსი და რასაც საერთოდ დაქირავებული შრომა თავაზობს ადამიანებს. ერთი რომ ზოგადად უერთდები შრომის პირველთან დაკავშირებით ლაბორატორიის მოთხოვნით, მეორე უსინათლოთა კავშირი, რომელიც უერთდება ამ აქციას დღეს, ფიქრობ, რომ მათ აქვთ ძალიან მნიშვნელოვანი მოთხოვნები. ფიქრობ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა შრომის უფლება, ეს არის მთლიანად იგნორირებული თემა დღეს საქართველოში, როგორც კანონმდებლობის, ასევე საჯარო პოლიტიკის თვალსაზრისით და სახელმწიფომ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ ეს პოლიტიკა შეცვალოს. ჯერ ისაა ცოტა ნაწილი ასევე მოსახლეობის დასახმარებლად, მერე მეორე ტიმ დასახლებული მოსახლეობის უფლებებით ირკვევა. I'm actually really impressed how much like imagine you show up on this day in such a like peaceful way. And I never saw that actually in this way in Germany, and I know that there are still a few steps to do for labor rights, but you are in a really good way and I really appreciate what I see today. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრს. იმასე, რაც დღეს აქ მოხდა.